მოგესალმებით, მე ვარ ლუკა მერაბიშვილი. დღეს ჩვენ კი გადავიღებთ სევების გამეორებას მესამე ნაწილს. ეს ხმა ნამდვილი არ არის, რადგან ეხლა მე ვახმოვანებ, რადგან მიკროფონმა გაჭედა. ეხლა კი საშკას მოусმინოთ. როგორ შეასრულებ შენი აზრით? არ გაგიჭირდება? ალბათ ვფიქრობ, რომ სევებს ვერ გაიმეორებ ჩემთან. შენთან? ეცადე რომ დაეხმა. კაი. და მარტო არ არის ჩვენი მესამე სტუმარი. მესამე სტუმარი? თუ შეიძლება. არა. ჩემი მოსვლა აქ არ შეიძლება. გამარჯობათ მეგობრებო, თქვენ მოხვდით მეორე სახლზე, მეც მოხვდი მეორე სახლზე, რატომ მოხვდი მე თვითონაც არ ვიცი. Accidentally მოხდა ეს ყველაფერი. მე რო არას ვიტყვი, კი შეკითხვას დამისვე თუ რა ხდება. დაგისვე შეკითხვას, შენი აზრით ხა გაგიჭირდება თუ გაგიადვილდება უფრო აი სეივების, აი უფრო ბურთის დარტყმა და რამე? მომისმინე ჩემო ძმაო, მე არაფერი არ მიჭირს. Спешу пожелать тебе ამიტომაც წარმატებები ყველაფერში გადაღებაში. ამიტომაც გამოიწერეთ არხი, მეროვას არხი, საშკას არხიც და მე არ მაქვს ჯერ არხი, მაგრამ მალე გავაკეთებ არხს, სადაც მეზავებ ხოლმე YouTube-ის ვიდეოებს. ხო, დანარჩენი რას ვიტყვით, დავიწყოთ ნელ-ნელა დღეს გიქნება სეივების გამეორება ნაწილი სამი დავიწყოთ. აი ეხლა Oh, what a really good effort. Courtois stretched into the save. მოკლედ მეგობრებო, საშკამ მესამე ცდაზე გაიმეორა, კარგად დაარტყა, მეც ვეცადე და და აქ მაინც მოვიგე ჩელენჯში. ხო, აქ ერთი ქულა არ ხარ. როგორ დავიწყოთ შემდეგი სეივი, აბა? მეგობრებო, მოკლედ ეხა ფოდენის დარტყმა უნდა გაიმეოროს ფოდენმა დაბალ კუთხეში, მეც ვეცდები რომ ავეღო თითქმის ადვილი იქნება დაბალი კუთხე და ვნახოთ აბა თუ გაიმეორებთ ბატონი ფოდენა და მე, რა თქმა უნდა, ნახტობს. დავიწყოთ ეხლა და მეგობრებო, მოკლედ საშკამ გაიმეორა და ორი ქულა საშკას, მოკლედ საშკა იგებს და მოკლედ ფოდენამაც უნდა ეცადეს, რომ კიდევ რაღაცა ქნას რა, რომ დააგროვოს ქულები და მარტო საშკამ არ მოიგოს. აბა დავიწყოთ შემდეგი სეივი. მეგობრებო, კარგი ვიდეო გამოვიდა, საშკამ მოიგო ჩელენჯი 3-1, არა უშავს ფოდენამ ბევრი ეცადა. ბევრი ვეცადი, ხო. ეცადე ბევრი. არა. ბევრი. კაი, მე საშკასთვის მაქვს კომენტარი. ამ ჩელენჯში რამდენჯერ გაქვს მოგებული? ალბათ გამოცდილი ხარ მერაბას რაღაც. გამოცდილი არ ვარ, მაგრამ ერთხელ ვარ მოგებული. ორჯერ. მოგებული უკვე მეორე. ეხა მეორედ. არის მე ეს. პირველად წავაგე. ჩემ პირველ ვიდეოში მოიგო ამან, ჩემ პირველი ვიდეო იყო არხისთვის, გამეორება და მოიგო ამან და რავი, მერე შემდეგი იყო რუხაძე. მოკლედ რაღაცას გეტყვით რა, მე რო არხი გამოვიწეროთ, აი ამის არხიც გამოვიწეროთ და გაგიმშვიდობებით ზეგამდე, მაზეგამდე და ესენი კარგად ვერ არიან, დამეთანხმებით ალბათ. ნახვამდის და კარგად აბა შენ აი შემდეგ ვიდეომდე. კარგად. Go straight to airplane mode. Find something to do. I know I can be.